Am საკითხის ირგვლივ უნდა აღინიშნოს, რომ ალბათ არავითარი საფუძველი არ არსებობს ისეთი განცხადებებისთვის, რომელიც თავის შინაარსით, რა თქმა უნდა, არის სპეკულაციური ხშირ შემთხვევაში და პრინციპში მთავარ ამოცანად მიზნად ისახავს იმას, რომ რამენაირად დესტრუქციის ახალი მუხტი გააჩინოს ამ ისეთ საკითხთან დაკავშირებით, რომლის ირგვლივაც რასაკვირველია შესაძლებელი იყო საყოველთაო კონსენსუსის გამოძებნა. Ამის მცდელობები, როგორც ჩანს, კიდევ იქნება, რომ რაღაცნაირად განხეთქილების, ასე ვთქვათ, რაღაც მიზეზები შემოტანილი იქნას ამ სივრცეში. Მაშინ, როდესაც ამის უბრალოდ ობიექტურად არავითარი საფუძველი და საჭიროება არ არსებობს და რეალურად საქართველოს პარლამენტი იქნება ერთ-ერთი პირველთაგანი, მათ შორის სახელმწიფოთა შორის, რომლის მხარდამჭერი განცხადებაც თუ რეზოლუციაც იქნება გაკეთებული პარლამენტების მხრიდან. შესაბამისად, ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტი იქნება ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს იმ საფრთხეებისგან დასაცავად, რომელიც ზოგადად მას შეიძლება ემუქრებოდეს. Რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, ეს არის დოკუმენტი, რომლის მიზანსაც წარმოადგენს მოვლენების ესკალაციის თავიდან არიდება და შესაბამისად მაქსიმალურად განმუხტვა იმ ვითარებისა, რომელიც კიდევ ერთხელ მეორებ წარმოადგენს მთავარ საფრთხეს არამხოლოდ უკრაინისთვის, არამედ ზოგადად ცივილიზებული კაცობრიობისთვის. არ გამოიწვია და მანიპულაციებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ. Მე ამას, როდესაც ადამიანებს ვარწმუნებთ, რომ კონკრეტული მაგალითად მხარეების არ ჩაწერა, ესკალაციისკენ კიდე ნაბიჯების არ გადადგმა წარმოადგენს ცუდ ნაბიჯს საქართველოს მხრიდან, ან რაღაცნაირად ასე ვთქვათ ანტიდემოკრატიულობის განცხადებები და ასე შემდეგ აი ამის გაკეთება, რასაკვირველია, რომ აბსოლუტურად მტკნარი სიცრუე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის ჩვენი საზოგადოების შეცდომაში შეყვანის ძალიან დიდი და ფუჭი მცდელობა პირდაპირ გეუბნებით. შეცდომაში შეყვანია, იმიტომ რომ ეს არის რეალურად იმ საფრთხეების თავიდან აცილებისკენ გადადგმული ნაბიჯი, როგორც რეზოლუციის მიღება, რომელიც ყველაზე მეტად შეიძლება წარმოადგენდეს უკრაინისთვის საფრთხეს და ამ თვალსაზრისით აბსოლუტურად გააზრებული ყველა სიტყვა აწონდაწონილია, აი ესეთია ის რეზოლუცია, რომელიც არის ინიცირებული და ამის მიღმა ნებისმიერი სპეკულაცია არის ჩემი აზრით ნებისმიერი თვალსაზრისით ნონსენსი და აბსურდი. Რას ვადასტურებ პირდაპირ გეუბნებით? Არ მოყვა, ეს არის ხალკეული ადამიანების მცდელობა და ზოგიერთ შემთხვევაში შეცდომაში შეყვანილი ადამიანები, რომლებსაც უხსნიან, რომ თითქოს და რაღაცა ვიღაცა ცდილობს, რომ თავი აარიდოს ამ შემთხვევაში უკრაინის მხარდაჭერას. ეს აბსურდია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის კიდევ მტკნარი სპეკულაცია. Ara, კონკრეტულად არა, ბოდიშს ვიხდი, ნახეთ, კონკრეტულად კონკრეტული სახელმწიფოს დასახელება, არ დასახელება და ასე შემდეგ, ეს რასაკვირველია, არ შეიძლება გამხდარიყო, ასე ვთქვათ, საჯილდოოქვა ოპოზიციის მხრიდან. Ტექსტი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ზედმიწევნით გამართული და აბსოლუტურად ორიენტირებული იმ რისკების და საფრთხეების თავიდან არიდების აიქითკენ არის მიმართული, რომელიც არის მთავარი რისკი უკრაინისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და მე ვფიქრობ, რომ ცოტა უპასუხისმგებლოდ გამოიყურება ოპოზიციის მცდელობები, რომ აქ რაღაცა, ნუ ინსინუაციებს დაუთმეს, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ადგილი და რეალურად იმიზეზებენ იმას, რომ საქართველოში არ შედგეს კონსენსუსი ამ საკითხთან დაკავშირებით. Თორე არაფერი დაეწუნება იმ დოკუმენტს და არაფერი აქვს ისეთი, რის გამოც შეიძლება ოპოზიციამ მას მხარი არ დაუჭიროს. Maximum ყველაზე უარეს შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მათ წარმოდგენებით და შეიძლებოდა ყოფილიყო უკეთესი, მაგრამ რას უწუნებენ დოკუმენტს, რომელიც არის ინიცირებული, ეს აბსოლუტურად გაუგებარია, დაუსვით უბრალოდ ეს კითხვა. Რატომ არ შეიძლება ამ დოკუმენტს? Кай, ბატონო, გოდიშვით, არ მესმის ამ დევრს, ხო, გითხარით. Ხო? არის რაღაცა ქვეყანა, ეს ეგ ვერ გაიგებს კაციო, რომელი ქვეყნის აგრესიაზე. Кай, ეგონოთ მათ, გავიგე, მომისმენთ, ეგონოთ მათ, რომ ეგონოთ. გავიგე, ეგონოთ მათ, რომ აქ იგულისხმება, რომ უკრაინის აგრესიას ხვისმე, მართ ამას ამბობთ? ეს ხომ აბსურდია. აი ეს ხომ აბსურდია, Кай. კომიკური აქვს ნამარტებებია ახლა. ეს რომ ვინ არავით არის ზედმეტი სიფრთხილე. ეს არის სწორი დიპლომატია, ეს არის სწორი პოლიტიკა, ეს არის სწორი პოზიციონირება.
სწორი პოზიციონირება ყველაფრიდან გამომდინარე, როდესაც ხარ ზედმიწევნით ზუსტი იმ ვითარების რელევანტური, რომელიც არსებობს. Ასეთ ფონზე განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ კიდევ ერთხელ აი თვალებში ნაცრის შეკრა ადამიანებისთვის, რომ მეუბნებიან, რომ ეს შეიძლება ისე განიმართოს, რომ უკრაინის აგრესიის საწინააღმდეგოდ არის განცხადება გაკეთებულიო და ახლა აქ მდგომი ადამიანებისგან, ანუ ვინმეს თუ შეიძლება ამის ჯეროდეს, კი ბატონო დაეჯეროდეთ, რა გავაკეთოთ. ახლა ხომ ისიც ისედაც, რომ რუსეთის ფედერაცია ავტომატურად მოიარეს. კიდე ამ კონტექსტის და ყველაფრის აქ გავიგნოთ. იცით რა არის, თუ ვინმეს უნდა ამ დოკუმენტების გამოყენება, რაღაცა ვიწრო მერკანტილური რაღაცნაირი, ასე ვთქვათ, გეგმების და ზრახვების გასახორციელებლად, მათ აკეთონ თავიანთი საქმე. აქ რაც მნიშვნელოვანია, ეს არის, რომ ხელი შეუწყოთ უკრაინისთვის მთავარი საფრთხის თავიდან აცილებას. ამისთვის დოკუმენტი არის რელევანტური. და თუ არა და ოპოზიციას დაუსვით კითხვა, კიდევ ერთხელ მეორე, მათი აზრით ხო უკეთესი იქნებოდა რაღაც შეგვიჩინეთ ჩაწერა. ახლანდელი დოკუმენტი არის, რატო არის მიუღებელი, ამაზე დაუსვით კითხვა და მიხვდებით იმ წამსვე, რომ ეს არის მათი მხრიდან თავიდან ბოლომდე სპეკულაცია, მეტი არაფერი. ამ დროს მომზადებულ დოკუმენტს, რომელიც პეტიციისაგან დროა ვინ არის? დროა პარტია. პარტია, ხო. მაპატია. ანუ დღეს აპირებენ სამსაათზე ოპოზიციური პარტიები და სამოქალაქო ფრაქციები ხელი მოაწერენ საჯაროდ. მათ შორის არის საპარლამენტო ოპოზიციაც და სტრატეგია აღმოჩენებული. მოაწერონ, რა გავაკეთოთ? მოაწერონ ხელი. აი უყურეთ, რაც მეტი მოქალაქე თავისებურად გამოხატავს პოზიციას, ეს გასხმა, მაგრამ სინამდვილეში ამ ადამიანების მიზანი, ჩემი აზრით, არის არა ის, რომ საქართველოს მხარი დაუჭიროს ამ შემთხვევაში იმ რისკების თავისარიდებისთვის დოკუმენტის მიღებას, რომელიც უკრაინას ჩვენ მოძმე ხალხს არიდებს რისკებს. არამედ ამათი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი ესკალაცია იყოს საქართველოს და ვერ შედგეს ეს პროექტი. იმიტომ რომ თუნდაც იმიტომ რომ ეს ამით კიდევ მეორე რუსული საქმე გაკეთდეს. ნებსი თუ უნებლიეთ ვინმესთვის. ეს არის ფაქტი. ფედერაცია რომელი დაპირავებს ასე, ბატონო მიხეილ, ეს არ გაგიზიანებს პოლიტიკის ნაწილია? ვერ ვიტყვი, ეს არის კიდევ ერთხელ მეორე, აი დოკუმენტი წავიკითხოთ. არ გვინდა რა სპეკულაციები და რაღაცა ორატორული ისინი ხერხების გამოყენება ამ შემთხვევაში, რასაც მიმართავს ოპოზიცია. მარტივია ვითარება. იმ დოკუმენტში რაც წერია, ის რამენაერად არარელევანტურობის ეჭვს ბადებს? რიტორიკულად სხვა ამ კითხვას. წაიკითხეთ აი თვითონმა თქვენგანვე საკუთარ გულში დაუსვით საკუთარ თავს კითხვა. ბადებს ეს არარელევანტო, აი ვითარების არარელევანტურობის იმას. არ არის დასაკვირველია ეს. და წინასწარ გამოცხადებული ქრონიკების ამ დოკუმენტში ჩადა არ შეიძლება რა თქმა უნდა და ხელი შეწყვა. დავანებოთ კითხვა, ახლა რამდენჯერაც არ უნდა დაატრიალოთ, მე მგონი გასაგებია თქვენთვის ჩემი პოზიცია და რა სემსახურება მიზეზი. არა, ბოდიშ ვიხდი, უნდა დაუბრუნდე. უხერხულობა რაში მდგომარეობს? იმაში, რომ მთავარი აგრესორი არის და ახსენები ორი. ეხლა რა ხდება უკრაინასთან? ეხლა უკრაინასთან იცით რა ხდება? ბოდიშ ვიხდი, ერთი წუთი მადრო. კითხვა გაქვთ თქვენ თუ თქვენ რაღაცა სიტყვის წარდგომას? სიტყვის წარდგომას აპირებთ? სიტყვის წარდგომას ვცდილობთ, დავანებოთ თავი. გეკითხები, ბოდიშ ვიხდი, მომისმინეთ, ეხლა უკრაინაში რა ხდება, იცით? ან უკრაინის საზღვართან რა ხდება? რა ხდება? ვიცით, არ მაინტერესებს, რა ხდება იქ? ამიხსენით რა ხდება. ეხლა ამ წუთას რეზოლუცია რასთან დაკავშირებითაც მიიღება, რას უკავშირდება ეს? უკრაინა ზოგადად არ, ეხლა კონკრეტულად ამ წუთას რა ხდება უკრაინის საზღვართან, რასაც უკავშირდება ეს რეზოლუცია? შეგიძლიათ მომეყვეთ? რეზოლუცია რას უნდა უკავშირდებოდეს? რეზოლუცია უკრაინის მხარდან ჭედი უნდა ყოფილიყო და რუსეთის მთავარი აგრესორი. და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რუსეთის მხარე? კაი, გასაგებია. ეს ბოდიშს ვიხდი, მაგრამ ეხლა სერიოზულად აღქმას უბრალოდ ეხლა რასაც თქვენ მსჯელობთ აქ აყალიბებთ, ეს არ იმსახურებს თუ არა და გადაახვიეთ ახლა ხოლმე ჩაიწერდა და მოусმინეთ. კანკალებთ კი და ამიტომ არასდროს არ მithქვამს თურმე, რომ რუსეთთან დაკავშირებით რაიმე განცხადება არ გამეკეთებია. რისი გაგონება გნება ჩემგან? აი ეხლა მაგალითად ჩემ შიშზე როდესაც აკეთებთ აქცენტს, ე ხო ხვდებით უბრალოდ, რომ რასაც მე ცილაპარაკებთ, გამხელთ ეს ყველაფერი და სამარცხენო მდგომარეობაში აღმოჩნდებით მართლა უბრალოდ. კაი, გასაგებია, შევეშვით. ასოციაციულია უბრალოდ. არა, შეგეშინია და რაღა შეიძლება ამის ლაპარაკის, ე? არ არის ეს სწორი, ხო? ვისე აი რა შეიძლება უბრალოდ? რამე ლოგიკა არსებობდეს ამ შეხედულებ? ხდება ისინი, რაც რაღურ ხდება ხო? კაი, გავით. გასაგებია, შეგიძლიათ ასე იმსჯელოთ, კი ბატონო, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე, აი როდესაც მივალთ ხოლმე, არ მომისმინეთ, როდესაც აი გამზადებული, ჩამოყალიბებული წინასწარ განზრახვები, ეხლა განწყობები გაქვთ და რა გავაკეთოთ ახლა ეს?
თვით კრიტიკა არ აქვს უაბახალთო ხედა უნდა მაკრიტიკოთ ხა და რა გავაკეთეთ ინფორმაცია თუ გაინტერესებს კითხეთ Ubrau comicuria, erodesat si zahian, dar titko si se cam ocau tweetareba, titko se duce ruseta, nu marteba și romeli meciuri partii sa aromat genels, arameze ucanda e hios rodis, merodesat ganscha de baga, sa ketepele da se șem de da es, kide vrtul în Europa, es arali sori, es arali sa zuga doi bișe, stoma și ecoana struliat ganzrah. Protitkos, ak vinme erideba imis gatsxadebas, razet saxelia dasartmevi is arma. Cinastar saxelebis darkmeva, rasakvirvelia rom absurdulia. Gavik ekh gavagzelo. Arit coas, este da zustebit arit coas. Iho la paracrom, texti guac, principul șetnahmebas, mașinul e ikna este șetnahmebas, mihce urilo, ciuenu, a tumca opoziția ați hadem de tuga sut, mașinul, heli suplebas, arunda rezoluții, smide bauda, amas tirajire, bine. Hoi coas, amis, șemdeg, roșeot, ne armocin, dar roșe, arit, e sucum, că n-arit huili. Dar au isamis, tu izbodi și armouhtia opoziției, sunt hridar. Șerțhunen, imitom rom sazuga doiba muat cuies, ma grava mistis bodișii arabis ar mouk. Ida cuies, pro principul a cetahme bule sa kitri ariso, de șemdec text se cu samușa oho, ic ruse are, su concretul a tru ruse tie țere buda tu are țere buda, merei cuies, merei cu, șemdec seria. Amitom că e ugnebitru, am halhistis, realurat, documentis mireba de ucrainism harda cera chiar are sakme da mizan. Ați შექმნა ხა ეგ და რაღაც დამატებით სივრცეების გაჩერა, სადღაც რაღაც არგუმენტები თავიანთ წარმოდგენით შეიარაღდებიან და ეს არის აბსურდი. ყველაზე მეტად თუ არა დაგერ შეგნახავთ უკრაინის პოზიციას და უკრაინის პოზიციის გადმოსახედიდან როგორი იქნება ახქმა თუნდაც იმ დოკუმენტის რომელიც მიღებული იქნება, მათ შორის რომელიც აი ახლა არის ინიცირებული. Აბსურდია ეს, უბრალოდ აზრი არა აქვს ამას ყველაფერს დამიჯერეთ. Amit კონტრპროდუქტიულ საქმეს ვაკეთებთ, ნებსი თუ უნებლიეთ, ვიღაცა ნებით აკეთებს ამას და განზრახვით. Ai patroni gociriți și șepa seba, soria, magram druari are ul. Uțnaul gomare oba și arian, ihulen manam deț. Dar m-am bolat și ți-am suhalut, asta e ikneba real oba, imit omrăm rogoreții. Tuiton ve șecmles, gomare oba rodesat. Ucoe practicula ta e logica s-o egar martaven, normalul, calapoci vegar brundebian. Imit omrăm isritorica robelic manam de ihu, cam o canebuli, es rasa cu irvelia rob. Urtulebs, ratkma unda qvelas am gadaqvatilebis miqebas. Rom normaluri da stori gadaqvatileba ro parlamentshi unda shemovidis deputati da imushaos, amas alternativa ra sheileba kondes, chemts absoluturat gaugebaria. Am fonze, tumtsa manamdeli ritorika guaxsus. Am fonze ro sakutar nasaubrebtan da sakutar ritorikastan ro konfliktshi ekcevian am mosaudneli gadaqvatilebit, amasats qvdebian da ak ari zustat es dilema. Tumtsa ar minda ekhov tkva ubralo. Snobile psihologiuri, dileme s-a acțela, da, imis mihetui, tu ar ceva în suera, câte psuta, uherhund, gomare oba, șeid, leba, armucindes, i-a admis mhare, romeli, s-a mșim tu, și ar ceva în suera, câte psuta, ce obie, mă uțo de prorat, mă unde izgadi, scot, leba, drogul, da, gligon. Zogadat, unde au tăcut rom, ahla, meu picrop, ușindel, ma sa comitetul sudomam, coela, kitpas pasuhi gasa, ta coela speculație, sam și mtroși, certili dauso. Mizezi amisi ca ahlat, țalien martivi. Candidate bromeli țarbot genilia, am și mtroși, țalien martivi at ceanda, ușindel, ganhilu, bistru, supirate soba, in criterium ebis mihedit, romeli criterium ebiteți, canonistan ahmat, unde ignes. Მიღებული გადაწყვეტილება კონკრეტული პირის ამ თანამდებობაზე გამწესებასთან დაკავშირებით. Როგორც მოგახსენებათ, ნეიტრალიტეტი ყველას მხრიდან აღიარებულია როგორც ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, თუმცა ნეიტრალიტეტის თვალსაზრისით რასაკვირველია, სულ მცირე
ძალიან რბილად რომ თქვა, დიდი ჭვებს იწვევდა, როდესაც საუბრობდით პირველ კანდიდატთან დაკავშირებით, ბატონ თევზაძესთან დაკავშირებით, რაც შეეხება კალანდარიშვილის შემთხვევაში, ასეთ კითხვები რეალურად არც დასმულა და პრინციპში რეალურად ობიექტურად არც არსებობს. ეს ასე იყო წინა არჩევის დროსაც და ახლაც ასეთი ვითარებაა. პრინციპში გამოიკვეთა, რომ საკმაოდ კარგი, საკმაოდ ჯანსაღი და საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს ამ ადამიანს, საიმისოთ, რომ რეალურად წინ წავიდეს იგივე საარჩევნო პროცესები და რეალურად ჰქონდეს უკეთესი საარჩევნო გარემო. ამის ფიქრობ, ყველანაირი შესაძლებლობა ამ კაცს აქვს, რომელიც იქნა რეალურად კაფიოდ მხარდაჭერილი ამ შემთხვევაში გუშინდელი კომიტეტის წევრი.